ამ საარქივო მასალაში ყველაზე დიდი წილი თემატური ბლოკი, რა თქმა უნდა, როგორც მოსალოდნელი იყო, ქართული ენის პრობლემას შეეხებოდა. საგულისხმოა, რომ აქ აქცენტი ქართულ ენასთან ერთად აფხაზეთის ეთნიკურ ენების მეგრულისა და აფხაზური შეზღუდვაზეცაა დასმული. აქ მარტო ქართული ენის შეზღუდვა, რა თქმა უნდა, არ ითვლება, აქ მათი დანარჩენი ეთნიკური ერების შეზღუდვაც არის აქცენტირებული. აი როგორი მაღალი პოლიტიკური კულტურის იყვნენ ჩვენ წინაპრები. ქართული შეზღუდვა მართლა ისეთი იყო, აფხაზურიც იზღუდებოდა და მეგრულიც ეგ იყო მთავარი. სამ პატარა ამონარიც მოვიტან, რომლებიც სამივე არის იაკობ გოგებაშვილთან მიმართული. ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის ბოლოა. ეს არის თედო სახოკია წერს. ეს არის მოგზაურობიდან დავბრუნდი. დავიარე ბზიფუ აფხაზეთის დასავლეთი ნაწილი. სხვათა შორის აქაურ სკოლებში სწავლების საქმეს მივაქციე ყურადღება. თქვენს მტერსა და მაწყევარს ის დღე დაადგეს, რაც დღე აქაურ სკოლებს ადგა. სწავლებას წარმოებს ერთი ვიღაც პოპოვის შეთითხმის სახელმძღვანელო შემწეობით, რომელსაც საგნად აქვს გონებით დაჩლუნგება ბავშვებისა. აფხაზურად ვერაუხსნის მასწავლებელი შეგირდებს რუსულ სიტყვებსა. ახლახან ეპისკოპოსი იყო 2-3-გან და მასწავლებლებს უბრძანა აფხაზურად ხმა კრინტი არ მოიღოთ სკოლებშიო. ამავე დღეში არიან სამურზაყანო სამრევლო სკოლები, სადაც წმინდა მეგრელები არიან. არც აფხაზურად, არც მეგრულად. ქართული არ იციან, მხოლოდ და მხოლოდ რუსულად მიმდინარეობს სწავლა. მეორე ამონარიდი ეს პეტრე ჭარაია. მოგახსენებთ, რომ აფხაზეთ სამურზაყანო სკოლებიდან ქართული ენა განდევნილი გახლავთ. თვით რუსული ენის სასწავლებლად იხმარება უშინსკის და პოპოვის წიგნი და სხვა შეუსაბამო სახელმძღვანელოები. მომავალი სასწავლო წლისთვის სოხუმის მაზრის სამრევლო სკოლების მეთვალყურეს გამოუწერია 6 სახელმძღვანელო ქრისტიანობის აღმადგენელი საზოგადოების სკოლებისთვის. თუ ეს საგანი სასურველად გადაწყდა, ქართული ენის ხსენება მთლად დაკარგული არ იქნება. ასე თუ ისე ქართულის ალაგას აფხაზურის ხმარებაც რომ ურჩიონ საკუთრივ აფხაზეთში, მაინც სასარგებლო იქნება და რუსული ენაც მოიგებს, მაგრამ ეს ვის სჯერაო? აი როგორ ალოგიკურია ამ ადამიანებისკენ დამპყრობლებიც დამპყრობლულ პოლიტიკაშიც ალოგიკურები არიან. აი არ ვიცი. ნიკო თავდგირიძე სოხუმის ქალაქის თავი იყო, ესეც იაკობ გოგებაშვილის მიერ უკვე მე-20 საუკუნეა. თქვენ ყველა ჩვენებურზე უფრო კარგად იცით რა განსაცდელშია ქართველური საქმე და ქართველობა განაპირა ადგილებში, განსაკუთრებით სოხუმში და სოხუმის ოლქში. წელსაკ სკოლების გახსნა გვინდოდა. არსად ისეთ შეგნებულ წინააღმდეგობას არ უწევენ ქართული ენის გავრცელებას, როგორც სოხუმში. აფხაზური ენა შეადგინა უვიცმა რუსის მღვდლებმა მხოლოდ იმ მოსაზრებით, რომ თუ დედაენას ექნა მნიშვნელობა, რუსული ანბანის შემწეობით შემდგარ აფხაზურ ენას მივცემთ უპირატესობასო. ესეც როგორი ის არის გათვლა. ამნაირი ბრძოლაა ყოველგან ჩვენი მხრით და ჩვენ წინააღმდეგ და ჩვენ კი ვცდილობთ ჩვენმე დავაბრკოლოთ ჩვენი საქმე. აქ კიდე სხვა თემაა ჩვენი მიერ დაბრკოლებული.